მოგესალმებით, ეთერშია გადაცემა ექიმი გვირჩევს, მე მისი წამყვანი ლუკა სტეფნაძე ვარ. დღეს ჩვენი გადაცემის თემა გახლავთ ლაპაროსკოპიური ქირურგია, ზოგადად რას გულისხმობს იგი, რით განსხვავდება და რით სჯობს ლაპაროსკოპიური ოპერაცია ღია მუცლის კვეთას, ასევე ოპერაციის ტექნიკურ მხარეზე ვისაუბრებთ, მის შემდგომ პერიოდზე, თუ როგორ ხდება ასე ვთქვათ მკურნალობა, შემდეგ ამ და სხვა კითხვებს კი ჩვენს ეთერში უპასუხებს სააქციო საზოგადოება ვიანი ახალციხის რეფერალური ჰოსპიტლის კლინიკური დირექტორი, ასევე ქირურგიული სამსახურის უფროსი დავით ტაბატაძე. მოგესალმებით ბატონო დავით და მადლობას გიხდით ჩვენთან სტუმრობისთვის. მოგესალმებით, მივესალმები მსმენელებს. მადლობა ბატონო დავით, თავდაპირველად რომ ავხსნათ და ვისაუბროთ ზოგადად რას გულისხმობს ლაპარასკოპიური ქირურგია, რამდენად არის გავრცელებული ეს მეთოდი, რამდენად არის მომართვა თუნდაც თქვენს კლინიკაში, რამდენი ხანია რაც დაინერგა და აქვე მინდა გკითხოთ, თავდაპირველად როგორც ცნობილია ლაპარასკოპიის დანიშნულება იყო დიაგნოსტიკა და ახლა თუ გამოიყენება ეს? მოგახსენებთ ყველაფერს, ლაპარასკოპიული ქირურგია მეოცე საუკუნის ბოლოს დაიწყო, როგორც თქვენ აღნიშნეთ, თავიდან პირველი დანიშნულება იყო დიაგნოსტიკური, რომ დასმულიყო ზუსტი დიაგნოზი, იყო საჭირო თუ არა ოპერაცია და შემდეგ გაგრძელებულიყო მკურნალობა შესაბამისი ტაქტიკით. შემდეგ თანდათან განვითარდა, შეიქმნა იარაღები, მანიპულატორები და ამ ეტაპზე ლაპარასკოპიული ქირურგია საკმაოდ განვითარებულია. ეს გამოიწვია მისმა უსაფრთხოებამ, ნაკლებ ტრავმულობამ, ვინაიდან ოპერაცია ტარდება დახურულად, სულ რამდენიმე მცირე მიკროგანაკვეთით და ამ დროს ხდება აბსოლუტურად მთელი მუცლისყრუს ორგანოების დათვალიერება. ასევე მისი უპირატესობა, როდესაც განაკვეთი კეთდება ღია წესით, უფრო ტრამულია, გარდა ამისა რევიზია, აი დათვალიერება მუცლის ხრუსი სრულფასოვნად ღია წესით ვერ ხერხდება. ლაპარასკოპიით შესაძლებელია მთლიანად მუცლის ხრუს დათვალიერება. კი ბატონო, აი რამდენად არის მომართვა თქვენთან ახალციხის რეფერალურ ჰოსპიტალში? ანუ როგორც ვიცით, არც ისე დიდი ხანია ხომ, რაც ეს მეთოდი დაინერგა და მომართვიანობა რამდენად არის და უფრო ხშირად რომელ ასე ვთქვათ ორგანოზე ხდება მისი ჩატარება? მომართვიანობა ამ ეტაპზე სასურველზე დაბალია, სავარაუდოდ ინფორმაციის უქონლობის გამო. ჩვენ ამ ეტაპზე დაწყებული გვაქვს უკვე რამდენიმე თვია ლაპარასკოპიული ოპერაციები. თავიდან ტარდება ძირითადად ნაღველკენჭოვანი დაავადებების გამო, მწვავე აპენდიციტის დიაგნოზის შემდგომ. და გეგმავთ, რომ კიდევ უფრო გავაფართოთ და ჩავატაროთ ოპერაციები უკვე ნაწლავებზე, სიმსივნეების დროს და სხვადასხვა. ანუ ზოგადად, ანუ რაზე არის შესაძლებელი ჩავატაროთ? შესაძლებელი არის ყველაფერზე ოპერაციის ჩატარება. ერთადერთი უკუჩვენება არის ის, რომ როდესაც პაციენტი დაავადებულია გულის და ფილტვების დაავადებით, ეს არის უკუჩვენება. ასევე ზოგჯერ პათოლოგიურ პროცესია და ანატომიური განვითარების თავისებურებებზე, ვინაიდან ტექნიკურად ვერ ხერხდება იმ ორგანოსთან მისვლა. განსაკუთრებით, როდესაც არის პაციენტი რამდენჯერმე ნაოპერაციები, ამ დროს ვითარდება შეხორცებითი დაავადება, შეხორცებითი პროცესი მუცლის ხრუში და აპარატის შესვლა მუცლის ხრუში პრაქტიკულად შეუძლებელია. დანარჩენი უკუჩვენება პრაქტიკულად ლაპარასკოპიას არ აქვს. ტექნიკურ მხარეს თქვენ შეეხეთ, მაგრამ უფრო სიგმაში ხარ შეგვიძლია რომ ვისაუბროთ, აი როგორ ხდება მისი ჩატარება? ჩატარება ხდება დაახლოებით სანტიმეტრ ნახევარი, 2 სანტიმეტრიანი და უფრო მცირე განაკვეთებით. მუცლის ხრუში იდგება მება სპეციალური მოწყობილობა, რომლის საშუალებითაც უკვე ოპტიკა და მანიპულატორები შედის მუცლის ხრუში. არ ჭირდება მუცლის ხრუს გახსნა, დახურულად კეთდება ოპერაცია, ნაკლებ ტრავმულია და იარაღების დახმარებით ხდება
დაზიანებული პათოლოგიური ორგანოების ამოკვეთა. ნაკერების დადება ამ შემთხვევაში საჭიროება არის? ედება ერთი ან ორი ნაკერი მაქსიმუმ. თვითონ ტუაკარები, რითაც შევდივართ, აქვს დიამეტრი 10 მმ, 1 სმ. განაკვეთით შესაბამისი კეთდება. დანარჩენი უფრო მცირე ზომის არის 5 მმ-იანები. იმაც ერთი და აი ამ ცოტა დიდ განაკვეთს ორი, მაქსიმუმ ორი ნაკერი ჭირდება. ბატონო დავით, ზოგადად ოპერაციები იგეგმება ხოლმე, მაგრამ არის დაუგეგმავი, რომელსაც ვერ გავთვლით, ამ შემთხვევაში თუ არ შესაძლებელი, რომ ლაპაროსკოპიური მეთოდით ჩატარდეს დაუგეგმავს გულისხმობს ოპერაცია? ყველა ოპერაცია შეიძლება ჩატარდეს როგორც გეგმიური, ისევე გადაუდებელი ოპერაციები. გადაუდებელ ოპერაციებზე უბრალოდ რისკი არის, აი პათოლოგიური პროცესის განვითარების გამო შეიძლება ვერ დასრულდეს, რომელიც პროცენტულად რო ვთქვათ, 1-დან 5%-ამდეა ეს შემთხვევები, როდესაც გვიწევს ღია წესზე გადასვლა. დანარჩენი ოპერაციები ყველა შესაძლებელია დასრულდეს ლაპარასკოპიულად. ბატონო, თქვენ დასაწყისში ცოტაში ეხეთ, ასე ვთქვათ, მის უპირატესობას, მაგრამ უფრო ასე ვთქვათ, რომ ვისაუბროთ, რით ჯობს ზოგადად ლაპარასკოპიური ოპერაცია ღია მუცლის კვეთას და რა არის ასე ვთქვათ მის უპირატესობა? პირველი, რაც აღვნიშნე, ეს არის ნაკლები ტრავმატიზმი. მეორე, გართულებების ნაკლები შანსი. ისეთი გართულებების, როგორიც არის პოსტოპერაციული თიაქარი, პრაქტიკულად არ ვითარდება. ძალიან იშვიათ შემთხვევებში ვითარდება პოსტოპერაციული თიაქარი. გარდა მაგისა, ისეთი დაავადებების დროს, როგორიც არის შაქრიანი დიაბეტი, ჭრილობის შეხორცებას უჭირს ღია წესით, აქ კეთდება მიკროგანაკვეთები და ამიტომ ეს გართულებებიც არ არის. ასევე პრაქტიკულად არ არსებობს ჭრილობის დაჩირქება, რომელიც ღია წესით მცირე პროცენტით, მაგრამ მაინც არსებობს. და პირველი და მთავარი არის ის, რომ პაციენტი მეორე დღეს უკვე შეუძლია სრულფასოვნად დაიწყოს ცხოვრება. შეზღუდვები პრაქტიკულად არ არის, მაქსიმუმ 2 დღე. კი ბატონო, ანუ უნდა დაგვესრულებით ახლა ზუსტად მაგ კითხვით, ანუ როგორ უნდა მოიქცე შემდეგ რეაბილიტაციის პროცესი? აქტიულად საავადმყოფოშივე მთავრდება. აი რამდენი ხნით უწევთ გაჩერება საავადმყოფოში? 2 დღე? საავადმყოფოში არის ოპერაციაზე დამოკიდებული გეგმიური ოპერაციები, პრაქტიკულად მეორე დღეს ვერ მიდიან, იშვიათად რომ მე 2 დღე გაჩერდნენ, ხოლო მწავე პროცესი არის დამოკიდებული. რამდენად იყო იქ ანთებითი პროცესი გავრცელებული, 2-დან 3-4 დღემდე ჩერდებიან ასეთი პაციენტები. ანუ შემდგომ ვიზიტი თუ არის კიდევ საჭირო გეგმიურად ან რაიმე? ვიზიტი შეხვევები და ნაკერების ახსნა და დაავადების შესაბამისად თუ არის საჭიროება, მხოლოდ მაშინ ელემენტარული კვლევები. გასაგებია. კი ბატონო, და ბოლოს მინდა გითხოთ, რომ ეს ახალი მეთოდი გო ჩვენთანაც არის ახალციხის რეფერალურ ჰოსპიტალში და სხვა, ასე ვთქვათ, რა სიახლეები გაქვთ თუნდაც ქირურგიის თვალსაზრისით, რისი ჩატარება არის შესაძლებელი და ამჩევაჯამო ჩვენ დღემდე? ჩვენ ჰოსპიტალში უკვე აღდგენილი არის ოფთალმოლოგიური თვალის ოპერაციები, რომლებსაც გამოცდილი მოწვეული სპეციალისტები ატარებენ. ხდება მათი პაციენტების წინასწარ მომზადება და შემდეგ ოპერაციის დაგეგმა. ასევე მომავალი თვიდან იგეგმება ართროსკოპიული ოპერაციები, რომლებიც რეგიონში საერთოდ არ ტარდება. ეს არის სახსრებზე იგივე ენდოსკოპით ოპერაციები, მაგალითად მუხლის სახსარზე, როდესაც მენისკია დაზიანებული და ჭირდება ოპერაცია, განაკვეთის გარეშე მცირე, უფრო მცირე განაკვეთებით შედის აპარატით და კეთდება ოპერაცია და ნაკლებ ტრავმულია ყველანაირად დამზოგველი ოპერაცია.
გასაგებია, ბეთა კიდე ვერც კითხოთ ბოლოს, მაინც ოპერაცია ცოტა ისეთ ხმამაღლა ჟღერს მოსახლეობისთვის და საშიში სიტყვა არის ბევრისთვის და ითავს იკავებენ ხოლმე და სანამ თქვათ ოპერაციის ასე ვთქვათ მეთოდს გადაწყვეტენ ლაპაროსკოპიურად ჩაიტარონ თუ ასე ვთქვათ ღია მუცლის კვეთით, აი ამ შემთხვევაში თქვენ რას ურჩევდით, აი კიდევ ერთხელ რომ გაუსვათ ხაზი ლაპაროსკოპიურ ქირურგიას და რაიმე მოსამზადებელი პერიოდი თუ აქვს, აი რამე განსაკუთრებული თუ არის საჭირო. იმიტომ რომ ზოგი იკავებს ამისთვის თავს თუ უფრო მეტი პროცედურები აქვს გასავლელი და ასე შემდეგ. პრაქტიკულად იგივე პროცედურებია გასავლელი, რაც ღია წესით ოპერაციების დროს. აუცილებელი არის კარდიოლოგის და თერაპევტის კონსულტაცია, რათა გულისხმობ არ იყოს დაავადებები. იმიტომ რომ ამ დროს მუცელი სპეციალური ჰაერით იბერება, გაბერვის დროს აწყვება დიაფრაგმას და გულს და ეგ არის ერთადერთი უკუჩვენება და ნაკლი რის გამოც შეიძლება ვერ გაგრძელდეს ოპერაცია ლაპარასკოპიით და მოგვიწიოს ღია წესზე გადასვლა. გასაგებია. დიდი მადლობა, საინტერესოა და ძალიან კარგია, რომ ჩვენს რეგიონში ჩვენს მოსახლეობას აქვს იმის შესაძლებლობა, რომ თქვენს კლინიკაში ჩაიტაროს ახალი მეთოდით, ასე ვთქვათ, ქირურგიული ჩარევა და მადლობა, რომ ეს ინფორმაცია ჩვენს მოსახლეობას მიეწოდეთ. მე ჩვენს მეერს შევახსენოთ, რომ ჩვენ საუბრობდით ლაპაროსკოპიური ქირურგიის შესახებ, ზოგადად რა არის ის, მის უპირატესობაზე, ასევე მის ნაკზე, მის ტექნიკაზე და ოპერაციის შემდგომ პერიოდზე. ჩვენს გადაცემაში კი ამ და სხვა კითხვებს პასუხობდა სააქციო საზოგადოება ვიანი ახალციხის რეფერალური ჰოსპიტლის კლინიკური დირექტორი, ასევე ქირურგიული სამსახურის უფროსი დავით ტაბატაძე. მადლობა ბატონო დავით, დაგემშვიდობებით. დიდი მადლობა თქვენ. მადლობა კიდევ ერთხელ. ჩვენ კი მომდენო კვირას ახალი თემით, ახალ სტუმართან დაგიბრუნდებით დროებით.